გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4-ზე, ტელეკომპანია პირველის ეთერში და უსმენთ რადიო მაესტროზე FM 94.7. მოწევის აკრძალვა გადავადებულია. კორექტირებული, კომპრომისული, აბსოლუტურად მიუღებელი ეს განსხვავებული შეფასებები თამბაქოს კონტროლის შესახებ მეორე მოსმენით წარმოდგენილმა კანონპროექტმა დაიმსახურა. საკომიტეტო განხილვა ჯანდაცვის კომიტეტში ხმაურით მიმდინარეობდა. სხდომას არასამთავრობოდა საერთაშორისო ორგანიზაციების, ასევე თამბაქოს ინდუსტრიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ქართულმა ოცნებამ თამბაქოს კონტროლის შესახებ ჯანდაცვის კომიტეტში 5 აპრილს პირველი მოსმენით მიღებული კანონპროექტი 2 მაის მეორე მოსვენისთვის განსხვავებული ვერსიით წარადგინა. შეცვლილია საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში თამბაქოს მოწევის აკრძალვის ვადები. კერძოდ, ახალ ვერსიაში საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში თამბაქოს მოწევის აკრძალვა გადავადდა 2018 წლის 1 იანვრის ნაცვლად 2018 წლის 1 მაისისთვის. ასევე შეცვლილია პროდუქციის შიდა და გარე რეკლამირების აკრძალვის თარიღიც. კანონპროექტის ავტორებმა განმარტეს, რომ თამბაქოს ბიზნესის წარმომადგენლებს საკმარის დროს აძლევენ კანონით გათვალისწინებული ცვლილებებისთვის. მთავრობასთან ჰქონდა მთელი ერთთვიანი კონსულტაციები და მივედით გარკვეულ კონსენსუსამდე, რასაც ასე ვთქვათ, დავთმობთ, ეს არის ვადები. ერთ წელს ვაძლევთ და 2018 წლის 1 მაისიდან საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში აიკრძალება მოწევა, ამბობს გუგული მაღრაძე და ცვლილებებს კომპრომისის შედეგს უწოდებს. მისივე თქმით ასევე დაუშვეს, რომ მოწევა ნებადართული იქნება კასინოებში და სიგარა ბარებში, სერიოზული ლიცენზირების პირობებში. გუგული მაღრაძეს ეკუთვნის ინიციატივა, რომ ოფისებში თამბაქოს მოხმარების აკრძალვა ძალაში შევიდეს 2017 წლის 1 სექტემბრიდან, რადგან ამას არანაირი მომზადება არ სჭირდება. ნაციონალური მოძრაობის წევრი რომან გოცირიძე მეორე მოსმენაზე გამოტანილ ცვლილებებს აპროტესტებს, ამბობს, რომ მთავრობა თამბაქოს ინდუსტრიას ლობირებს. ციტატ, აბსოლუტურად მიუღებელია მთავრობის პოზიცია, რომელიც გამოდის სიგარეტის კომპანიების ლობისტად და ფაქტობრივად უნდა ამ კანონის ძირითადი სულისკვეთება ჩახშოს, ამბობს გოცირიძე. თამბაქოს კონტროლის ალიანსის ხელმძღვანელის გიორგი ბახტურიძის თქმით, მთავრობის პოზიცია სწორედ იმის ნიშანია, რომ მთავრობის ზოგიერთი მაღალჩინოსანი თამბაქოს ინდუსტრიის გავლენის ქვეშაა მოქცეული. თამბაქოს კომპანიების წარმომადგენლები კი განმარტავენ, რომ შეთავაზებული ცვლილებებით უკვე გაფორმებული ხელშეკრულებების გადახედვა მოუწევთ. მხოლოდ და მხოლოდ 2 გადასახადი საქართველოს ბიუჯეტის 8% ამ კონკრეტული დარგის მიმართ განხორციელებული რეგულაციები, რომ კონკრეტულ ეკონომიკურ ეფექტს არ მოიტანს, აბსოლუტურად არადამაჯერებელია ეს British American Tobacco-ს წარმომადგენლის პოზიცია. ჩვენ ვიწყებთ ახლა საუბარს ჩვენ სტუმრებთან ერთად. ნიშნავს ეს თუ არა, რომ თავრობის რეკომენდაციით ოცნებამ კანონპროექტის ავტორებმა უკან დაიხიეს რახან ერთი წლით გადაავადეს კანონპროექტის ამოქმედება. გუგული მაღრაძე ქართული ოცნებიდან იქნება აუცილებლად ჩვენი სტუმარი, რომან გოცირიძე ნაციონალური მოძრაობიდან, გიორგი ბახტურიძე თამბაქოს კონტროლის ალიანსიდან, მერაბ მეტრეველი და ნიკა ობოლაძე, მერაბ მეტრეველი ჟურნალისტია, ნიკა ობოლაძე გირს წარმოადგენს, მათ განსხვავებული მოსაზრებები აქვს თამბაქოს მოწევის აკრძალვასთან დაკავშირებით. ჩვენი პირველი სტუმარია რომან გოცირიძე. ბატო რომან, გამარჯობა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენ როგორ გაიგეთ ეს გარკვეული უკანდახევა და თუ თქვენ ასე მიიჩნევთ, მაშინ რა გავლენით ჩვენ მოვისმინეთ თქვენი წინა განმარტება, რაც გააკეთეთ გუშინ ამ საკითხთან დაკავშირებით? მოგესალმებით. გუშინ მთავრობა გამოდიოდა პირდაპირ ლობისტად ამ კომპანიებისა. მე აქვე მინდა ვთქვა, რომ თამბაქოს კომპანიები მე დავიცავი და ყოველთვის დავიცავ, როდესაც მათ უსამართლოდ ექცევიან და მათ ბიზნეს საქმიანობაში უხეშატელებიან. სასამართლომ 360 მილიონი ლარი დააკისრა ჯარიმა, აბსოლუტურად აბსურდული გადაწყვეტილება იყო ორ თამბაქოს კომპანიას და პრინციპული პოზიცია დავიჭირეთ ამასთან დაკავშირებით. მაგრამ დღეს ის, რომ მთავრობაზე ფაქტო მთავრობის მიერ გახმოვანებული ეციანდები იყო თამბაქოს ინდუსტრიის მიერ შეთავაზებული, იწვევს ძალიან ბევრ ეჭვს. ამიტომ თქვი, რომ მთავრობა ცდილობს დაანგრიოს ამ კანონის ძირითადი, ასე ვთქვათ, სულისკვეთება და ნასვლად იმისა, რომ არგუმენტებით ესაუბრა
მთავრობის საპარლამენტო დივანმა უტიფრად განაცხადა, რომ დანგრევა რატომ ვიხმარეს სიტყვა, ვინაიდან თურმე მათ ჩაიბარეს დანგრეული საქართველო. არ მინდა ამ პოლიტიკურ თემას გადავწვდე, მაგრამ დიდი თავხედობა, რომ თქვა, რომ შევარნაძის პერიოდის დანგრეული ქვეყანა აშენებული გადავაბარეთ და აი ამ ტონალობაში და მსგავსი ასე ვთქვათ არგუმენტებით გვესაუბრებოდეს ჩვენ. ეს კანონი ძირითადად არის მსგავსი კანონებისა, რომელიც მოქმედებს მსოფლიოს ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში. იქ გაცილებით არა, მაგრამ საკმაოდ უფრო რთული რეგულაციებიც კი არსებობს. ჩვენც ჰქონდა შენიშვნები, მაგალითად იგივე თუნდაც კინოფილმებში სიგარეტის გადაფარვის ასე ვთქვათ საკითხები, ცოტა მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ზოგიერთ ქვეყანაში ასეთი პრაქტიკა, მაგალითად თურქეთში ნებისმიერ ფილმში თუ ადამიანი ეწევა რაღაც ყვავილით იფარებად და ჩვენ ვნახოთ პირველად არის სასაცილო, შეიძლება თურქეთში ეს მოქმედებს. ხო, გასაგებია, რომ ეს ყვავილი გესასაცილოებად ასეთი ჩანაწერი კანონპროექტში. ხო, მაგრამ და ბუნებრივია, რომ ეს და მსგავსი რამდენიმე შეიძლება იქნა გათვალისწინებული, მაგრამ მთლიანობაში ის, რომ მთავრობა 17 გვერდიანი შენიშნით მოდის და ითხოვს ისეთ შეღავათებს, რომელიც ფაქტობრივად ამ კანონის ძირითად შინაარს კლავს, მაგალითად არის აგზალული პირდაპირ მანქანით ხელი გამოყო და იყიდო სიგარეტი, აი როგორც მაკდონალდში რომ შეივლი და დიახ, არსებობს ესეთი ტობაკო დრაივ, რომელიც მანქანის მძღოლებს საშუალებას აძლევს გადმოუსვლელად ავტომობილიდან მათ შეიძინონ სიგარეტი, აი ამ ჯიხურებს რაემ უკრება. და აი ასეთი და ისე მუქრება, რომ ეს არის გამარტივებული, მაცნობელი და ბუნებრივია, რომ ასეთი რამ არ უნდა არსებობდეს და მთავრობა თავს იკავს, გინდა თუ არა უნდა იყოსო დაწყებული ამ ჩილიმბარებით და ვიცით, რომ ეს ჩილიმის ჯეთ საქართველოში სად არის, ამის კულტურა სულ რაღაც 2-3 აპარატი დგას ეთყობა და შემდეგ იქნება გზის გვერდის აულა ამ კანონისა, ყველა რესტორანი დადგამს თითო აპარატს და ამას უწოდებს ჩილიმბარს და რეალურად იქნება ასე სიგარა ბარებში თავარი შინაარსი. ბატონო, სიგარა ბარებში იქნება დაშვებული. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ რაღაც გადაკეთდება, ყველაფერი სიგარა ბარად იქცევა მთელი ქალაქი და ქვეყანა? ანუ ბარები ესე მოდიფიცირდება? არა, მგონია, რა თქმა უნდა, ესეც. დიახ. არა, მგონია, რომ ასე მოხდეს. ჩვენი შეიძლება ეს იყოს პირველად, ჩვენს თვითონ უნდა იყოს სიგარა ბარებში, იგივე სადაც რაღაცა, ნუ იგივე კაზინოები, სადაც რაღაც ექსტრემალური თუ სანერვიულო ვითარება და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არ ეხება მასობრივი თავშეყრის ადგილებს და ასეთი გამონაკლისები უნდა იყოს. მაგრამ ის, რომ 2021 წლამდე 4 წელი გადაავადეს ზოგიერთი მუხლის ამოქმედება, ესეც ნიშნავს არა კომპრომისს, არამედ რეალურად მთავრობის ზეწოლას. კანონპროექტის ავტორმა ვერ დაიცვა თქვენი შეხედულებით კანონპროექტის დედააზრი? საუბარია გუგული მაღრაძეზე, რომელიც თქვენ შემდეგ იქნება ჩვენი თემა. ეს კანონი ამ პარლამენტამდეც მუშაობდებოდა, საერთაშორისო ექსპერტები იყვნენ უამრავი უცხოელი ჩამოსული და თითეული ქართველი საქართველოს მთავრობის თითეული შენიშნაზე მათ თქვენ დაინახეთ გუშინ, რომ ჰქონდათ ძალიან პროფესიული და არგუმენტირებული პასუხები. რეალურად საერთაშორისო ორგანიზაციები იცავდა ამ კანონს. ეს კანონი არ არის ალბათ გუგულის კანონი და ხშირ შემთხვევაში, ვინაიდან პოლიტიკური ოპოზიციის მიერ არის წარმოდგენილი, კნინდება ამ კანონის შინაარსი და ნუ განვეწყო ყობით, ასე ვთქვათ, უარყოფითად ვინაიდან მას ქართული ოცნების წარმომადგენელი ახმოვანებს. ეს კანონი მანამდე იყო საქართველოში ძირითადი იდეები მომავალში. მაგრამ არ მუშაობდა, ბატონო რომან, დამეთანხმეთ. არა, კი არ მუშაობდა, არ არსებობდა ეს კანონი და როდესაც არა, იყო მთელი რიგი შეზღუდვები. სადაც იგი კარგი, ქალბატონ გუგულის ვკითხავ, რომელიც გამოჩნდა კადრში. ქალბატონ გუგული, მოგესალმებით. თქვენს კანონად მიიჩნევთ ამ კანონ პროექტს უпростоრად თუ ის რაღაც საყოველთაო საპარლამენტო მუშაობის შედეგია და მათ შორის უცხოელი ექსპერტებიც ემხრობოდნენო, ბატონ რომანი ამბობს? როდესაც კანონპროექტის ინიციატორი ვარ, ესე იგი ნიშნავს იმას, რომ ეს კანონი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ვთვლი, რომ გარკვეული პოლიტიკური ნების გამოხატულებაა ის, რომ ეს კანონი ჩვენ ჯერ კიდევ შარშან შევიტანეთ წინა პარლამენტში, შემდეგ გარკვეული ობიექტური პირობების გამო, იმის გამო, რომ ხანძლივი შესვენება იყო საპარლამენტო არჩევნების წინ, ზოგიერთ კომიტეტში განიხილდებოდა, მაგრამ ბოლომდე ვერ გავიდა და ძალიან კარგია, რომ დღეს პარლამენტში არის ისეთი პოლიტიკური ჯგუფი,
გუფი, რომელიც ძალიან ხარში დაუდგა ამ კანონის განხილვას, გატანას და მიმაჩნია, რომ გარკვეული ეთყობა, მაინც პოლიტიკური ნება და გაბედულება არის საჭირო, რომ შეიტანო კანონი, რომელიც ძალიან ბევრ რაღაცას ცვლის გინდა ჩვენ საზოგადოებრივ მენტალობაში. კერძოდ ის, რომ საქართველოში, სადაც მიჩვეული ადამიანები, რომ რესტორანი და თავშეყრის ადგილები ყოველთვის, ასე ვთქვათ, სიგარეტის მოწევის თანხლებითა, ჩვენ შემოგვაქვს ძალიან კაცრი აკრძალვა, რომ დახურულ შენობებში გარდა ძალიან მცირე გამონაკლისებისა მოწევა იქნება აკრძალული. ამასთან ერთად ჩვენ შემოგვაქვს ძალიან კაცრი აკრძალვები რეკლამის და სპონსორობის გაუქმებაზე საერთოდ. ასე რომ თქმა იმისა, რომ ვთქვათ, ეს კანონი არ არის პოლიტიკური ნების გამოხატული, არ იქნებოდა სწორი, იმიტომ რომ ის კანონები, რომელიც ადრე იქნა მიღებული სიგარეტის, ასე ვთქვათ, თამბაქოს კონტროლის შესახებ, სწორედ იმის გამო, რომ პოლიტიკური ნება არ იყო ბოლომდე კარგად გაცხადებული, ვერ ახსრულდა. და ჩვენ მიგვაჩნია, რომ თვითონ კანონში ჩადებული გვაქვს ჩვენ ისეთი რეგულაციები, რომ ეგრეთ წოდებული ხვრელები, რომ კანონი არ ახსრულდეს, თითქმის მინიმუმამდეა დაყვანილი. არც არის ესეთი ხვრელები ამ კანონში, ამიტომ ადმინისტრირება ისეთი ტიპის კანონისა, რომელიც კარგად და კაცრად განსაზღვრავს და რეგულირებას ახდენს თამბაქოს კონტროლისა, იქნება უფრო, ასე ვთქვათ, კაბოტონ გუგული, მთავარი პრეტენზია არის ოცნებამ დაიხია თუ არა ვადების, ასე ვთქვათ, შეცვლით უკან. სანამ თქვენთან დაუბრუნდები, მე მინდა ბატონ რომათთან დავასრულო. დიახ, კარგი, მიპასუხეთ, გისმენთ. მე საქმე იმაშია, რომ ჩვენ ვადები არ ზოგივა და პირიქით გადმოვწიეთ, ზოგივა და პირიქით გადავწიეთ. ვადების გადაწევა, გადმოწევა იმასთანაც იყო დაკავშირებული, რომ კანონპროექტი უკვე ერთი წელია ტრიალებს პარლამენტში. ამასთან ერთად ჩვენ გაუწიეთ ანგარიში იმასაც, რომ არა მხოლოდ თაბაკოს ინდუსტრიაც, არამედ მასთან დაკავშირებული ინდუსტრია, ეგრევე სარეკლამო საქმე და დისტრიბუციები და სხვა გარკვეულ დროს მოითხოვენ შეგუებისთვის. გარდა ამისა, გაუწიეთ ანგარიში და გავითვალისწინეთ ისეთ, რომ აღმასრულებელ ხელისუფლებას ჭირდება გარკვეული მომზადება, თუმცა ტრენინგები იმისთვის, რომ როგორ განახორციელოს ამ კანონის აღსრულება. ამიტომ ბუნებრივია, რომ როდესაც ჩვენ 2016 წელს შევიტანეთ კანონი და ვადა გვედო 2017 წლის სექტემბერი, დღეს როცა 2017 წლის მაისია, ვერ დაუდებ იგივე ვადას, იმიტომ რომ ვადა უნდა მისცე ნებისმიერი დაწესებულებას თუ პიროვნებას, ვისაც შეეხება ეს მომზადებისთვის და გაცნობიერებისთვის. ასე რომ მიმაჩნია, რომ აქ რაიმე ისეთი მნიშვნელოვანი კანონი უკან დახევა არ ყოფილა, თუმცა თავრობას ჰქონდა შენიშვნები, ჩვენ მოვახერხეთ, რომ ისეთი რეგულაციები ჩავდეთ, მაგალითად იგივე დაუშვებლობა თამბაქოს ინდუსტრიის წარმომადგენლებისა, ხო? ჩვენ ესე იგი დავაზუსტეთ ეს და ავიღეთ ის ფორმულირება, რომელიც არსებობს, ესე იგი თამბაქოს კონვენცია, საერთაშორისო კონვენციის მიხედვით, ამიტომ ამაზე შეჯერდა ორივე მხარე. კარგი, ბატონ რომათან მინდა რომ დავასრულო ჩვენი დაწყებული საუბარი. ბატონ რომათ, თქვენ ფიქრობთ, რომ პრინციპულობა დააკლდა მაინც ოცნების საპარლამენტო შემადგენლობას ამ კანონის ისე გასატანად, როგორც ეს თავიდან იყო ჩაფიქრებული? ვადების გადაწევაზე საუბრობდით ახლა ჩვენ გუგული მაღრაწესთან. მე მაინც გონია, რომ თავრობის ის შენიშნები, რომლებიც პირდაპირ ზეწოლის გამოხატულება იყო, არ იქნა გაზიარებული დიდწილად და ეს შეიძლება ამ კანონის ავტორებს ჩაეთვალოს აქტივში. გასაგებია. რაც შეეხება მთლიანად კანონს, ერთი არის კანონი, მეორე არის მისი აღსრულება, რა თქმა უნდა, ეს არ არის ადვილი. ყველა ქვეყანაში მიიწყებოდა მსგავსი მსჯელობა, როგორც ახლა ჩვენ საუბრობთ, რომ ეს არის შეუძლებელი, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, მძიმე დასრულებადი, მაგრამ დრომ გვაჩვენა, რომ ძირითადად ქვეყნები, სადაც არსებობს პოლიტიკური ნება, სადაც არსებობს გამართული ადმინისტრაციული სისტემა, ეს კანონი მოქმედებს ძალიან კარგად და იცავს ჩვენს მოსახლეობას აი ამ მავნე ზემოქმედებისაგან. ამიტომ სხვებმა გაიარეს ეს გზა, გაიარეს არგუმენტებიც, შიშებიც და ასე შემდეგ, მაგრამ მთლიანობაში ეს არის ის კანონი, რომელიც შეესაბამება ევროპულ სტანდარტს და ჩვენ ნელ-ნელა უნდა მივეჩიოთ ამას, იმიტომ რომ ქართველები ერთ-ერთი ყველაზე მწეველი ერი ვართ სოფლიოში, ყველაზე ღარიბი ერი, 120 ადგილზე და სხვაც იქით ვართ. მთლიანი შედაპროდუქტის მოხმარებით $4000-ზე ნაკლებია მთლიანი შედაპროდუქტი და ოდესაც $4000 აქვს წელი
წელიწადში შემოსავალი ერთ ადამიანს და მის დიდ ნაწილს ხარჯავს სიგარეტში და ასე ვთქვათ კვამში და ის აკლდება ოჯახს, აკლდება სწავლას, განათლებას და ასე შემდეგ, ქვაშეს რომელიღაც ქვეყანაში გონი პაკისტანში თუ სადღაც ახალგაზრდების შემოსავლის 50% მიდის სიგარეტში. ბატონო, როგორ თქვენ და გუგული მაღლაძე მოკეთ მოკავშირეები ხართ ამ ამბავში? თუმცა უნდა იყოს დაცული მწერალთა უფლებების და უნებრივია რომ ეს არის ეს ისეთი ასე ვთქვათ ჩვევა რომლის დაძლევა სჭირდება მთელი თაობა თუ შეიძლება ასე ვთქვას და მის შემცირებას და უნებრივია რომ მწერლებსაც ისეთი ცივილიზებული კომფორტი უნდა შევთავაზოთ როგორც ეს არის სხვა ქვეყნებში და ესეც უნდა იყოს კანონის ერთ-ერთი შემოქმედება. ასაგები ამერიკის შეერთებულ შტატებში მაგალითად ღია ბარებში ძგარეთ ქუჩაში რომ ბარებია იქაც კი არ შეიძლება მოწევა და ვინც ეწევა შუა ქუჩაში დგანა ლამის და იქ ეწევიან მწერალთა უფლებებს ცნობს თუ არა ეს მოწევის საწინააღმდეგო ბრძოლა ეს იწყება ტვინიდან იწყება იდეოლოგიით ასე ვთქვათ ის რომ ამერიკაში სტუდენტები არ ეწევიან და ჩვენთან ლამის ყველა ეწევა ეს ნიშნავს თუ ჯანსაღი ხორების წესი და გარდა ამისა ეს უკვე ხდება კულტურის შემადგენელი ნაწილი. ცუდი ტონია რა მოკლედ მოწოდეს და ალბათ მომავალი თაობა დაძლევს ამ სენს და არ იქნება ჩვენ სოფლიო ლიდერები აი ამ უარყოფითი მოვლენის ასე ვთქვათ ხრი. დიდი მადლობა ბატონომას დავემშვიდობები ქალბატონ გუგული. მე მინდა ორი პოზიცია შემოგთავაზოთ თქვენ. ჩვენ სტუდიაში ყავს მერაბ მეტრეველი ჟურნალისტი და ნიკა ობოლაძე ის გირჩ წარმოადგენს. გირჩი მაგალითად წეველთა უფლებებს ლობირებს, მერაბ მეტრეველი კი არამწეველია თქვენს კანონისულის კვეთებას. სესია მეწება და ჩემი საკითხი გადის. კი. კარგით, მინდოდა რომ მერაბს ჰქონდა ესეთი მოსაზრება, რომ ქართულმა ოცნებამ ვადების გადაწევით უკან დაიხია და მე მინდოდა ძალიან მოკლედ მისი პოზიცია მოგესმინა და შემდეგ გაპასუხებინებ და გაგიშვებ. მე ხო ამის შესახებ მე უკვე ამის შესახებ მე უკვე გითხარით რომ ეს ვადების გადაწევა იყო ობიექტურადაც განპირობებული. მთავრობასაც აქვს თავისი პოზიცია ცხადია, მას უნდა რომ აღა ბიზნეს რაღაც ხელი არ შეეშალოს, ამიტომ ჩვენ მოვახერხეთ ისეთი ვარიანტები შემოთავაზება, რომელიც ფაქტიურად ჭირდება, მართლა ჭირდება ერთი წელი და ორი წელი, ვთქვათ, ზოგიერთი საქმიანობის განხორციელებას პირიქით, თუ ვიტყვით მთავრობის შეთავაზება არის რომ სადაშეფოთვის ვადა შეიძლება უფრო ადრე იყოს, ვიდრე ჩვენ ქონდა კანონ პროექტში. ასე რომ აქ მარტო ასე ვთქვათ რაიმე ესეთი დათხობა ზიარიყო, ეს იყო უფრო დაზიარება. აი, გავაკეთე თავალია ჩვენ მერაბს მაინც ეს პოზიცია იმ ადამიანებს არაფერი არ დაგვიცნეს. რომელიც გეთანხმებოდნენ თქვენ ამ კანონ პროექტის მთელ სულისკვეთებას, მოკლედ თქვენი მომხრე ახშენ. შეკითხვა მაქვს, ერთი შეკითხვა. ეხლა მე ვიცი რომ ბატონი მერაბს გეთანხმება და რესტორნებში აბრის გამოკვრას რო აკრძალულია მოწევა, ამას ერთი წელი რატო ჭირდება მომზადება ამ ხსნა. რესტორნებს რა მომზადება ჭირდებათ? მათ არაფერი საკიდელი არა. რესტორნები მაგას კი ბატონო. გადაიარაღება არ ჭირდება, კონდიციონერი არ უნდა იყიდონ, გამწოვი არ უნდა იყიდონ. რაში ჭირდებათ ერთი წელი? კი ბატონო, კი ბატონო. ერთი წელი რესტორნები ამბობენ რომ მათ ჭირდებათ მოაწყონ სპეციალურად ვერანდები, ან ღია აივნები, ან რაღაცა ისეთი ღია ეზოები იმისთვის რომ კლიენტი რომელიც ჯერჯერობით ეწევა და რესტორანშიც დადის, მას კონდეს გარეთ გამოსვლის შესაძლებლობა და წვიმაში და თოვლში არ იდგეს და არ მოწიოს. ამიტომ ჩვენ გაუწიეთ ამას ანგარიში. ზოგი რესტორანი შეიძლება ხვალვე გადავიდეს და უკვე გადასულიცა ბევრი რესტორანი ამაზე, მაგრამ საყოველთაო აკრძალვა იქნება ერთი წლის შემდეგ. თუმცა მე თანახმა ვიყავი ახევარ წელიწადში, მაგრამ როცა შევხვდით წარმომადგენლებს, მათ მოითხოვეს რომ გარკვეული ხარჯებია, გარკვეული დიზაინი, გარკვეული ადგილი დაჭირდებათ ამისთვის, ასე რომ აბატეთ, მაგრამ ეგ არის ჩემი აზრით თავის მოტყუება და მეტი არაფერი რა. ხა თუ თავს ვიტყუებთ, კი ბატონო. აი მერაბი უკმაყოფილოა. მარტო ჩემი აზრი არ არის. გასაგებია, მეც თანახმა ვიყავი რომ 1 სექტემბრიდან ყოფილიყოს, მაგრამ ჩვენ არ გვინდა ჩავაყენოთ ისეთ სიტუაციაში, რომ კანონმა არ იმუშაოს. ხო, ნუ კი ბატონო. ასე რომ თქვენი მხარდაჭერა გვინდა პირიქით რომ ადამიანებს გააგებიათ რომ მხარდაჭერა თელი გული და სულით გიჭერით ხარს მაგრამ თელი გული და სულით გიჭერით ხარს 2018 წლის 1 მაისიდან არსად არავინ არ მოწიოს თელი გული და სულით გიჭერით ხარს მაგრამ მინდა გითხრათ რომ ვარ ძალიან იმედგაცრუებული ქართული ოცნებით ერთადერთი საკითხი იყო რაში ზად ვიყავი ქართული ოცნებისთვის ტაში დამეკრა და ნუ არ ვიცი ხა ესეთი რამ ეს არის ჩვეულებრივად თამბაკოს ინდუსტრია მოისყიდან თელი ხელისუფლება 2018 წლის 1 მაისიდან თამბაკოს ინდუსტრია უბრალოდ მოგისყიდა თელი ხელისუფლება
ოცნება, მე დარწმუნებული ვარ ერთი წლის მერე კიდე გადაავადებს ამას ქართული ოცნება და ეს იქნება. მეტი არ გადავადებთ ჯერ ერთი და მე რა ერთი რამეს გაითვალისწინეთ, როცა შემოვიტანე ჩვენ ეს კანონი, ეს იყო 2016 წლის მაისი. 2016 წლის მაისში ჩვენ გვეწერა ვადა 2017 წლის 1 იანვარი, ხო? ეხლა არის 2017 წლის 1 მაისი და აბა რა გვეწერა? მაშინ 6 თვე თუ გეწერათ, ეხლა 6 თვე ჩაწერეთ. დაახლოებით ერთ წლიანი. ხო და მაშინ ხო 6 თვე გეწერათ, არა? და მაშინ მქონდა ჩვენ 2000 მაისიდან იანვრამდე 6 თვეა. ის 1 იანვრამდე ქონდა ვადა. ხო, ეს ერთი რაღაცაც ახლა ჩვენ ვაპირებდით 2018 წლის 1 იანვრამდე, მაგრამ მოლდაველებმა გვირჩიეს, რომ კანონის შესვლა ჯობია მაშინ, შეიძლება ხა სასაცილოდ არ ჟღერს ეს, როდესაც არის თბილი კლიმატი, თბილი კლიმატი, ხო, შეიძლება წაიღლებს ადამიანებს. ეს ხო ხდება, რომ არის ჩვეულებრივი. მოლდაველებმა გვირჩიეს, სხვათა შორის, რომ ჩვენ სლოვენიებას გვირჩია ეს, რომ ჩვენ დავიწყეთ ეს მაისის დასაწყისი და 1 მაისიდან, იმიტომ რომ უფრო ადვილი იყო ადამიანებისთვის შეგუება, ვიდრე ყინვაში გამოსვლა და მოწევა. გაბატონ გუგული, ატყობთ თუ არა, რომ ვისაც კანონპროექტი არ მოსწონდა, ისედაც არ მოსწონს და ვისაც მოსწონდა, იმათი კეთილგანწყობაც კი დაკარგა, დაკარგეთ, იმიტომ რომ მათ არ მოსწონთ, რომ ეს გადავადდა. მოდით. კი, მაგრამ ყველა ადამიანი კანონს მაინც ემორჩილება, მიუხედავად იმისა, ადრე მოწონდა და ეხლა არ მოწონს, თუ პირიქით არც ადრე მოწონდა და არც ეხლა არ მოწონს. კანონი იქნება კანონი და კანონს დაემორჩილება ყველა. ერთი უფრო გახარებული იქნება, რომ ადრე დაიწყება ეს და მეორე პირიქით ალბათ უკმაყოფილო იქნება, რომ რატო იწყება 2018-ის 1 მაისიდან და იწყოს, რომ 2019 წლიდან ნეტა დაწყებული იყო. ასე რომ კანონი ყველასთვის, ასე ვთქვათ, მოსაწონი არ არის, მაგრამ რა კი მიიღებს კანონს პარლამენტი და სავალდებულო და დიდი მადლობა ეს პირდაპირ საზოგადო ებას, რომ ჩვენ ჩავთავთ ყველა ძალას, არასამთავრობო ორგანიზაციებს, მოხალისეებს და სხვა, რომ კანონის აღსრულება იყოს ძალიან სწორი, ზუსტი და ეს კანონი არ დარჩეს მხოლოდ კანონად. დიდი მადლობა გუგული მაღრაძეს დავემშვიდობები, მერაბ მეტრეველის ჩება ჩვენთან და ნიკა ობოლაძეს ჩავთავთ, ის გირჩ წარმოადგენს. ნიკა, თქვენ რატომ არ მოგწონთ ეს კანონპროექტი? ანუ არამ უბრალოდ წევლთა უფლებებს თვლით, რომ ზღუდავს ის, თუ აი რა არის თქვენთვის თავი წინააღმდეგობა? მოგესალმებით. არ არსებობს წევლების უფლებები და წევლთა უფლებები, არსებობს საკუთრების უფლება და მინდა გამოვეხმაურო მაგალითად რომან კოცირძეს, რომელმაც თქვა, რომ სასაცილოა ყვავილით დაფარვა სიგარეტის ტელევიზიით. და უფრო სასაცილო, მათ შორის სასაცილო არ არის ის, რომ როდესაც გაქვს შენი კერძო ბარი, გაქვს სიგარის ბარი, გაქვს უფლება რომ მოწიო და ამ დროს შეიძლება რომელიღაც ზედამხედველი მოვიდეს და გითხრას, რომ კმილები მანახე, იქნებ საჭმელი ხომ არ გიჭამია, შენს ფარჩიო, ეს არ არის სასაცილო. მე უპასუხებდი ისევ რომან კოცირძეს, იმიტომ რომ ის არის თავარი ოპოზიციური პარტიის ლიდერი და ერთ-ერთი ლიდერი და მას უნდა ქონდეს უფრო მეტი პასუხისგებლობა, რომ სწორი რაღაცეები საუბროს და არ უბრალოდ პოპულისტური. თუ ისაუბრო და მაგალითად სულისკვეთებაზე, კანონის იმაზე, რომ ადამიანები თულმე უნდა იყვნენ ჯანმრთელი, ჯობია რომ ესაუბრა იმაზე, რომ ამ ბოლო 4 წელიწადში ჯანდაცვის ხარჯები გაიზარდა 4-ჯერ, თავრობამ გაზარდა 4-ჯერ, მაგრამ სერვისების რაოდენობა ხო 4-ჯერ არ გაზრდილა და უნდა ესაუბრა იმაზე, რომ ათობით და ასობით მილიონი ლარი მიდის მაგათაც სავადყოფოებში რაღაც შავი ხვრელები და ამას ჯანდაცვის მინისტრიც კი აღიარებს. კარგი, ჩორს არ წავიდეთ. კი ბატონო. უბრალოდ ამით იმის ქმამი, ამით იმის ქმამი დოდა, ამით იმის ქმამი დოდა, რომ ჯანდაცვაზე პასუხისგებლობა უნდა იყოს ადამიანმა თავის ჯანდაცვაზე და არა სახელმწიფომ. სახელმწიფომ არ შეიძლება რაკნას მერაბ მეტრეველმა, რომელიც კაფეში შედის და სუისი გამონაბოლქვით ჩვენ ჭამოთ ფასტფუდი, ჭამოთ შაქრიანი, ჭამოთ მარილიანი, მოვწიოთ თუ ასე შემდეგ. ის რომ ადამიანს არ აქვს თავის საკუთარ ფარჩში მოწების უფლება, ეს არის კერძო საკუთრების, კერძო უფლების დარღვევა, თორემ ის რომ მოწევა ცუდია, ამაზე ვთანხმდებით აბსოლუტურად ყველა. მერაბ მეტრეველის ფილტვების უფლებებზე ილაპარაკოს მერაბმა. მერაბ, ეს არგუმენტი შენთვის რამდენად მისაღებია, რომ თუ გითხათ დიანა, ეს კამათი უკვე ჩემთვის საინტერესო აღარ არის, იმიტომ რომ ეს კამათი ეს დრო ჩაიარა, როცა სანამ იყო დისკუსია, უნდა აგვეგზალა თუ არა. ეხა უკვე გადაწყვიტა პარლამენტმა, რომ უნდა აკრძალოს და დამთავრდა. რაღაზე ვდაობთ ეხა? კარგი აგზალო თუ აღარ არის კარგი და აგზალო, რაღაცებ დავუთ ვეღარ მივხვდი. ანუ პარლამენტი აგზალო აქ სადაო არის ის რუკა? პარლამენტმა რომ გადაწყვიტოს სამის სიმბოლე აღარ უნდა ვიდაო და უნდა გადაწყვიტოს. ერთ-ერთი არ არის ბოლომდე მიღებული, მეორე მოსმენაზეა პროექტი. ანუ მიიღებენ უბრალოდ დავაბთ ეხა, როდის უნდა აიკრძალოს? ეხლავე თუ ცოტა უნდა გადავადეს და ამაზე შფოთავ და არა იმაზე უნდა აიკრძალოს? ანუ პარლამენტი როგორ არა, აი ბატონ ნიკა შფოთავს უნდა აიკრძალოს თუ არა და ფიქრობს ეს ბიზნესის შევიწროვება. მაგალითად გაზარდოს გადასახადები 50%
ჩამდნენ. ასე შემდეგ ჩვენ უნდა ვიდეოთ იმაზე, როდის 6 თვით გვიან უნდა დაიწყოს ეს თუ 6 თვით ადრე და თავარ არსი არ უნდა ვისაუბროთ. აქ ითქვა მაგალითად რომ დასავლურმა ქვეყნებმა გაიარესო ეს გზაო და რა შედეგი მიიღეს? ჩვენზე ნაკლებს ეწევიან ევროპის უდიდე ბევრ ქვეყანაში, უმეტეს ქვეყანაში ჩვენზე მეც ეწევიან. მაგალითად ასევე აქ ითქვა რომ აი მაგათ იგივე რობან გოცილიძემ თქვა რომ პაკისტანში ახალგაზრდების შემოსავლების 50%-ზე მეტი მიდის რაღაც თამბაქოს ხარჯებში. ეს არის სწორედ მის წინააღმდეგ არგუმენტი, ეს ნიშნავს იმას, რომ აკრძალვები არ შველის არაფერს, არც აქციზის და არ შველის არაფერს. პაკისტანში არ მგონია რომ აკრძალული პრობლემა არის, რომ ადამიანები საკუთარ ჯანმრთელობაზე გადაწყვეტილებას იღებენ თვითონ და ეს არის სახელმწიფოს მხრიდან რაღაც პოპულიストური ჩარევა, რომ თითქოს ადამიანების ჯანმრთელობაზე ზრუნავს. თუ სახელმწიფოს უნდა რომ იზრუნოს ადამიანების ჯანმრთელობაზე, მათ შორის უნდა კონდეს სწორი ჯანდაცვის პოლიტიკა და უნდა კონდეს სწორი ეკონომიკური პოლიტიკა, მაგრამ ის რომ ვიღაცა შეიძლება თვეში ერთხელ ან ორჯერ შევიდეს კაფეში და შემდეგ მოუწიოს 10 მეტრით იქით გადაადგილება აივანზე ან გარეთ და მოწიოს, ეს არ შეამცირებს ზოგადად თამბაქოს მოხმარებას და რამენაირად რომ შეამციროს, ეს არ არის ღირებულება, რაც არის თავისუფლება და რაც არის მათ შორის კერძო საკუთრების უფლება. ეს კანონპროექტი არ თავის მიზნებს ვერ მიაღწევს, ეს ერთი, ვერ იქნება ადმინისტრირებადი, ეს მეორე და ასევე იდეოლოგიურად არის აბსოლუტურად გაუმართლებელი, რომ მე ჩემს ფარჩი მაქვს უფლება, არ მაქვს უფლება რომ მოვწიო სიგარეტი, მაგალითად თუნდაც რაღაც ჩემი 10 მეგობარი იყოს ამაზე თანახმა. მე არ მაქვს უფლება მაგალითად რესტორანში გადავიხადო ქორწილი და მოვწიოთ სიგარეტი, იმიტომ რომ ვიღაც მოვა თქვენ ამ დისკუსიაში ჩართვას არ მიიჩნევთ სწორად, მხოლოდ ვადებზე უნდა ვილაპარაკოთ. აი აზრთან ახლოს კანონპროექტი ვერ მიაღწევს მიზნებსო ამბობს ნიკა. თქვენ დაეთანხმებოდით ამაში? აი, დიახ, მე ახსენე თქვენს პროდიუსერსაც უთხარი, რომ ამ შემთხვევაში ჩემთვის საინტერესო არის და საკამათო არის სწორედ ის, რომ ხელისუფლება იხევს უკან თამბაქოს ინდუსტრიამ, უბრალოდ იყიდა ხელისუფლების. აი ეს არის პრობლემა, თორე ხა გირჩან დაკავშირებით ქონდა ამ თემაზე დებატები, გავიარეთ ჩვენ ამაზე ვერ შევთანხმდებით ვერასდროს. გირჩის იდეოლოგია ჩემთვის არის ამორალური იდეოლოგია, ამ ეს იდეოლოგია ჩემს როლს მოკალათვის არის მიუღებელი. დამთავრდა, როცა გირჩი ამბობს, რომ თავპირი უმტრევია ყოველას და ყოველას თავისი გადასაწყვეტია. რასიზმს მე მოიწამლები, არ მოიწამლები, ეს შენი საქმეა და არავის ეს არ უნდა ადარდებდეს. ეს მათი იდეოლოგია, კი ბატონო, ამორჩეველი გადაწყვეტს მის ეს უარა მათ ხმას. მე მაპატიეთ, მაგრამ სახელმწიფოს აქვს უფლება, სახელმწიფოს აქვს უფლება, მათ შორის ადამიანები თავიანთ ცხოვრებას როგორც ექცევენ, ამის გამო ადამიანები დასაჯეს. მე მაპატიეთ, მაგრამ სულ ფეხე ერთ ადგილზე მკიდია საკუთრების უფლება, როცა მას უპირისპირდება ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობის უფლება. საკუთრების უფლება თუ კიდიათ ფეხებზე, ეს ნიშნავს იმას, რომ მაგათ კლუბური ნარკოტიკის მოხმარების გამო 8 წელი რო ადამიანის სიხეში ჩასვეს, ამას ამართლებს. ანუ ადამიანებს პასუხი, ანუ ჩვენ იმას კი არ ვაბობთ, რომ ადამიანები ცუდად უნდა მოექცენ საკუთარ თავს. უბრალოდ ადამიანები გადაწყვეტილებებს იღებენ თვითონ. ყველას უნდა რომ კარგად იცხოვროს, ყველას უნდა რომ მათ შორის სიგარეტს თავი დაანებოს არაფერს. მაგრამ არ მინახავს ჩვენი დებატები. დიანა, იმის უკვე საშუალება მაინც მომეცი რომ ვილაპარაკო. კი ბატონო, ნიკა, ვაცალოთ. მე არ მინახავს ჩვენი დებატები, ანუ თქვენ ერთხელ რახან ამ თემაზე. ამის გამო სახელმწიფო მისინი დასაჯეს ციხეში გაუშვას ან უწევა აუკრძალოს ან ასე შემდეგ. ეს არის უბრალოდ მარაზმი. კერდევ ერთხელ ვიმეორე. კარგი, მოусმინოთ მე. მარტივ რამეს ვიმეორე. რო ერთ ადგილზე მკიდია საკუთრების უფლება, როცა მას მის წინააღმდეგობაში მოდის ადამიანის სიცოცხლის და ჯანმრთელობის უფლება. როგორ მოდის? ძალიან მარტივად. საკუთრების უფლება. დანარჩენი ეხა სიცოცხლის უფლებასთან არ. თუ შეიძლება ერთი წინადადება მაინც დამამთავრებელია. კარგი, ნიკა, ვაცალოთ რა მერაბს არ გაგვიბრაზდეს. დიახ, კარგი, რაღაცას ამბობს და გთხოვთ რა. ერთი წინადადება დავამთავრე. როგორ მოდის წინააღმდეგობაში საკუთრების უფლება? კი, მერაბ გისმენთ. ნიკა, ვაცალოთ მერაბს, ის ამ კანონ პროექტის გუმხურვალე მხარდამჭერი იყო და განაცხადებული იყო. არ მინდა დიანა, იმიტომ კიდე ერთხელ ვიმეორებ, ეს არის პარტი პოლიტიკური პარტია, რომელსაც აქვს თავისი იდეოლოგია. ჩემთვის როგორც ამომრჩევლისთვის ეს იდეოლოგია არის ამორალური და შესაბამისად მე ამ პარტიას ხმას არ მივცემ არასოდეს, ვისაც მოსწონს იდეოლოგია, მისცემს ხმას. დამთავრდა აქ არის საუბარი, მე უბრალოდ მინდა გითხრა რომ არანაირი ნარკოტიკის გამო ციხეში ჩასმას ადამიანს არ ვემხრობი, პირიქით მარიხვანას ლეგალიზებასაც კი ვემხრობი, არათუ დეკრიმინალიზაციას. ეს აბსოლუტურად სხვადასხვა თემები არის. აქ არის საუბარი მარტივ რამეზე, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ადამიანი არის გონიერი არსება და მან თავად უნდა გადაწყვიტოს და მოახერხოს იზრუნოს თავის ჯანმრთელობაზე, ჩვენ ვცხოვრობთ სოციუმში და ამ სოციუმში კანონები სწორედ იმიტომ შეიქმნა, რომ კანონები რაღაცებს უზღუდავს ადამიანს, იმიტომ ადამიანი საბოლოო ჯამში გონიერი არსება სულაც არ არის. მაგალითად, ყველა ადამიანმა იცის, რომ მაღალი სიჩქარით მგზავრობა არის დამღუპველი, მაგრამ სანამ ამას არ აკრძალავ, ჯარიმებს არ დააწესებ, კამერებს არ დააყენებ, წელიწადში 600 ადამიანი თავს იკლავს. მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ის გონიერი არსება და იცის, მაგრამ სანამ არ აუკრძალავ კანონით, თავს იკლავს. ხო და ეხლა გირჩი გვეუბნება, რომ ყველა მერე რა მოიკლან თავი, კაცო, რატო უნდა აუკრძალო ადამიანს? და მათ იდეოლოგია ამას გვეუბნება, რატო უნდა აუკრძალო ადამიანს დაბალი სიჩქარით სიარული, რატო უნდა აუკრძალო თავის მოკვლა? გირჩის იდეოლოგია გვეუბნება, რომ თუ დაინახავ ხიდზე ადამიანი დგას და თავს იკლავს, ფეხებზე უნდა დაიკიდო ის
გონიერი არსება და გადახდეს ხალხში მაგის დედაც ვატირე რა. ეს არის მათი იდეოლოგია, იმიტომ რომ გონიერმა არსებამ თავად უნდა გადაწყვიტოს რას გააკეთებს. გავიგეთ ეს მათი იდეოლოგია, ვისაც უნდა მხარი დაუჭიროს, ღმერთთან გაუმარჯოს, რა გავაკეთო მე. კარგი, თქვენ მხოლოდ აღიქვამთ მერაბ, რომ ეს იყო ლობირების შედეგ, არა ბიზნესზე ზრუნვით, არამედ ბიზნესის ზეწოლის შედეგად მიღებული, ესე ვთქვათ, სამთავრობო რეკომენდაციები, რომელსაც ქართველი ხუთი დამორჩილა. აი თქვენი ტელევიზიის მეპატრონე ჭუტა წერეთელი და სხვები დაირაზმნენ, არ ვიცი ვიღაცა მოკრთანეს. არ არის ამ ტელევიზიის მეპატრონე ამ ბიზნესში, არ არის. არ ვიცი რა გააკეთეს, მაგრამ თამბაქოს ინდუსტრიამ ფაქტია, ბატონი ქუმსიშვილის თან რაღაცები ჩააწყო, ქუმსიშვილი მოახდინა ზეწოლა უმრავლესობას და მივიღეთ ეს რაღაცა აბდაუბდა, რომელიც თითქოს ერთი წლით გადადეს, მაგრამ მე ეჭვმეპარება, რომ ერთი მე აქ თავარი პრობლემა ის არის, რომ ერთი წლის მერე ეს იქნება თუ არა, მე მას უკვე დარწმუნებული აღარა ვარ, იმიტომ ერთი წლის მერე კიდე რაღაცებს ჩააწყობენ თავრობაში თამბაქოს ინდუსტრიის წარმომადგენლები, მოვლენ და გვეტყვიან, რომ უიმე რომელ რაღაცა რესტორანმა ვერანდა ვერ გააკეთა და იქ სკამი კარგად ვერ შეღება და მოდი კიდევ ერთი წლით გადავდოთ და აი ასე იქნება დაუსრულებლად, ესე იქნება შედეგი საბოლოო ჯამში. მერე ამ ტელევიზიის ფლობელი არ არის ჩემი ინფორმაციით ამ ბიზნესში, ეს ერთი და მეორეც ერთი, ჩვენ არავინ არ გვიგზავნოს და ეს ეთერი ღია და ყველა თემაზე მაჭორის თამბაქოსთან უბრალოდ ვიძახებ თავრობაში ვიღაცები რაღაცებს არ ვიცი რა, ფულით ჩააწყვეს თუ სხვა რამით ჩააწყვეს ვერ გეტყვი, მაგრამ ფაქტია რომ თამბაქოს ინდუსტრიამ იმუშავა ამაზე. იმუშავა და ამაზე ეხლა კი არ მუშაობს. ამ კანონის მიღებას ჩვენთან ცდილობენ, არ ვიცი წლებია ცდილობენ და თამბაქოს ინდუსტრია წლები ახერხებს, უბრალოდ ვიღაცები ფულს კარგად შოულობენ თამბაქოს ინდუსტრიის ხარჯზე, ამით რომ ეთქვენ თამბაქოს ინდუსტრიას რომ ეხლა ჩვენ შევზღუდავთ მოწევას, ისინი ვიღაცებს ფულს მიუტანენ და ისე არ მოგა დიდი იმედი არ გაქვს რომ იმ დათქმულადებში კი ამოქმედება, რომ ჯამშაკ რაზია საუბარი, იცით რომ ყველა ცივილიზებულმა ქვეყანა, არა მარტო ცივილიზებულმა ცივილიზებული ქვეყანა, არა ცივილიზებული ბული ქვეყნები როგორიც არის მაგალითად რუსეთი, უკვე დიდი ხანი ამაზე გადავიდნენ, ცივილიზებული ქვეყნები აღარ მომბო. ჩვენ ვართ ყველაზე ჩამორჩენილი ქვეყანა ამ მიმართულებით, ყველაზე ჩამორჩენილი ქვეყანა ამ მიმართულებით და კიდევ ერთი წელი უნდა ვიყოთ ყველაზე ჩამორჩენილი ამ მიმართულებით. აი რა შედეგი ქონდაო, ნიკა კითხულობს და თქვენ გა რა შედეგი ქონდათ? შედეგი ევროპის ქვეყნებში არის შედეგი, შესახებ ციფრებში თუ გაინტერესებთ მოგახსენებთ თამბაქოს ალიანსი, რომელიც მუშაობს ამ თემაზე, რომელიც იქნება ჩვენი თუ არ ვიკვლევ ამ თემას და არ მუშაობ ამ თემაზე. მე უბრალოდ ვიცი რომ რიგით მოქალაქეს მენატრება რესტორანში წასვლა იმის გამო რომ საქართველოში არ არსებობს რესტორანი სადაც არ ეწევიან, ბარები არსებობს 1-2 რესტორანი არ არსებობს და ჩვენი სან ადამიანებს არანაირი რეკლამის ამას არ უფრთხილდება. გეტყვი ეთერის შემდეგ. აქ ითქვა ის რომ გიწვით იდეოლოგია. ნიკა, თქვენ არ გაწუხებთ ხვისი გამონაბოლქვი, თქვენ წეველი ხართ თვითონ? არა, მე წეველი არა ვარ. აი არ გაწუხებთ კაფებარებში რომ შედიხარ და გაბუბული. ბევრი რამე მაქვს. აი რაღაც ხებს მე ზოგადად. რაც გაცვია ყველაფერი უნდა გარეცხო, იმიტომ რომ აი გაბუღული გამოდიხარ ხოლმე. როგორ არა, ბევრი რამე მაწუხებს ზოგადად ცხოვრებაში, მათ შორის მაწუხებს სიგარეტი, მაწუხებს შეიძლება მანქანების გამონაბოლქვია, შეიძლება ბევრი სხვა რაღაც მაწუხებს, მაგრამ აქ თითქოს რომ გიჩის იდეოლოგია არის ამორალური, იმიტომ რომ რაღაც საკუთრების უფლება თურმე არის სიცოცხლის უფლებასთან რაღაც დაპირისპირებაში და ვეცადე და ვთხოვერ მერაბისთვის ამეხსნა ამაში რაც გულისხმობ და მაგრამ რა თქმა უნდა პასუხი ვერ მივიღეთ. სინამდვილეში ერთი წამი სინამდვილეში მაგის გამო არის სინამდვილეში, როდესაც ადამიანის სიჩქარეს გადააჭარბებს ამ შემთხვევაში საფრთხეს უქმნის სხვას, მაგრამ სამწუხაროდ თუ ადამიანი დგას ხიდზე, რა თქმა უნდა ადამიანები უნდა მივიდეთ და ის გადავარჩინოთ, მაგრამ სახელმწიფო მივიდეს და ეს ამის გამო დააჯარიმოს, იმიტომ რომ უთხასო შენ უფლება არ გაქვს შენ თავს ისე მოექსე როგორც კინდაო, ეს არის აბსოლუტურად ამორალური. ანუ შენ თავს მოქცევაზე არ არის აქ საუბარი, ეს რომ იმაზე რომ სხვებს უნდა ეცადა იმას რომ როცა ეცევა საჯარო ადგილებში სხვებს სხვის ჯანმრთელობას უნდა, ამაზე არის საუბარი. თუ ვახოვერ საუბარი საკუთარ ჯანმრთელობას, თუ მესაკუთრე თუ იმ ადგილს, თუ იმ ეგრეთ წოდებული საჯარო ადგილის მესაკუთრე არის სახელმწიფო ლოგიკა გასაგებია, იმიტომ რომ მესაკუთრე არის მთელი საზოგადოება, მაგრამ თუ არის რაღაც ბარი ან რაღაც ჩემი სახლი, მაგალითად სახლი სადაც ყავს სტუმრები და ვეძახი ამ სტუმრებს რომ ამოდით ჩემთან, შეიძლება ჩემ მეგობრებს ამოიტანეთ სასმელი და გავერთოთ და თუნდაც მოვწიოთ, ან რაღაც სახლი შეიძლება იყოს მეორე სართულზე ან პირველ სართულზე და ვიღაცას ეგონოს რომ არის რესტორანი და ვეძახი სტუმრებს რომ მოდით და როგორც გვინდა ისე მოიქცეთ, ანუ მოვწიოთ, ამას ოდესაც გიკრძალავენ და ეს არის მორალური, ჩემთვის მორალის გარმარტება არის ამ შემთხვევაში ცოტა უცნაური და ამიტომ საერთოდ არ მაინტერესებს ესეთი მორალის ადამიანები
კონკრეტულად გიჩმით სამეთვარა ხმას. ასევე აქციზი, აქციზთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ თითქოს თამბაქოს ინდუსტრიას უქმნის ვინმე პრობლემებს. სინამდვილეში, ოდესაც რომელიმე ინდუსტრიას უქმნი პრობლემებს ადამიანებს. მაგალითად, აქციზი გაზარდეს მრავალჯერ ბოლო წლების მანძილზე და რამდენით დაიკლო მოხმარებამ. მოხმარება არ მცირდება, სამაგიეროდ აქციზის გადასახადი იზრდება, ანუ სიგარეტის ფასი იზრდება. ეს რას ნიშნავს? გაჭირვებული ადამიანები იკლებენ მათ შორის კვების ფულს, მათ შორის წამლების ფულს და ისინი უფრო უარი დღეში იზრდება თავიანთ ჯანმრთელობას. ეს ზრუნავს ზოგადად სახელმწიფო ადამიანის ჯანმრთელობაზე. სახელმწიფოს ფუნქცია არის, რომ კონდეს სწორი ეკონომიკური პოლიტიკა, რომ ადამიანებს კონდეთ საშუალება რაღაცეები იყიდონ და ისე იცხოვრონ როგორც უნდა, ხოლო ადამიანებმა პასუხისმგებლობა თავიანთ ჯანმრთელობაზე, იმაზე ტკბილი ჭამონ, წარე ჭამონ, მარილიანი ჭამონ თუ ბევრი მოწიონ, უნდა მიიღონ თვითონ. გასაგებია, მე მიუხვი მაგ ის ვერ გაურკვევია სადგადის რეგულაციების ზღვა, ანუ რაღაცების რეგულაციებს ემხრობიან, რაღაცებს არ ემხრობიან, თანამტკიცებული ყველა ადამიანმა თვითონ უნდა გადაწყვიტოს საკუთარ თავის მედიო, თანამტკიცებული აქ რაღაცების შეზღუდვის უფლება სახელმწიფოს. არა, არა, სახელმწიფო უნდა შეზღუდოს მხოლოდ ერთი საკუთარი მესაკუთრის მიერ, რა კონკრეტულად რაში არა ვარ ჩამოყალიბებული. ანუ არ ახარ ჩამოყალიბებული, იმიტომ რომ ამბობ იმას, რომ ყველა ადამიანი თავის ბესკების აგებს და სახელმწიფოს არა აქვს უფლება არაფერი მას აუკრძალოს, ხო? მაშინ გამოდის, რომ არა აქვს აუკრძალოს სახელმწიფოს უფლება, რომ მას მაგალითად გაიკეთოს ღვეც თუ არ გაიკეთებს. ღვედი რა უნდა ყველაფერზე უნდა მიუშვათ კაცობრიობა, ადამიანები უნდა მიუშვათ, რაც უნდა ისნა საკუთარ თავს, რაც უნდა ის დამარხოს. ბატონო, თავიანთ თავს პასუხისმგებლობა უნდა იყოს თვითონ ამ ადამიანებს. თქვენ ამბობთ, რომ არა, ეს არ არის იდეოლოგია. შეიძლება მოუწოდოთ. იდეოლოგია არის სადღაც კი აქ უფლება, მაგრამ აი მის იქეთ აღარ არის ეს ზღარი სადღაც გამაგრი. სად არის? აბა რის, აბა რას ვამბობთ? რაღაცები ადამიანს უფლება თქო. აი რას ვამბობთ? ხარით რას ვამბობთ? რომლის იქეთაც ადამიანს არ აქვს ხალხი რაღაცების რეგულირებას ემხრობა. ის უნდა იყოს ჯარიმა. იქ უნდა იყოს შეზღუდვა, მაგრამ აქ არ უნდა იყოს. ფას უქმნის საფხეს. ანუ ეგ ვერ გაგიწოვია თქვენ რა არის საკუთრების უფლება. დიდი მადლობა ჩვენს სტუმრებს ნიკა ობოლაძე, გიჩი და მერაბ მეტრეველი ჟურნალისტი ჩვენ საკუთრების უფლებას თავდება საკუთრების უფლება თავდება იქ სადაც ჩემ ჯანმრთელობას ეხება. ხოდა თქვენი საკუთრების უფლებაში, თქვენ ჯანმრთელობას ეხება მაშინ, როდესაც შედიხართ ცხვის ქონებაში და თუ არ გინდათ ცხვის ქონება რაშვაშია, ის არის საზოგადოებრივი ადგილი. არ არსებობს საზოგადოებრივი დანიშნულების არაფერი. ადამიანები, კერძო კონკრეტული ფარტი და მესამე საკუთრება თვითონ განსაზღვროს 70 გადუსიანი ჭაჭა გაყიდოს და ისე დაიზიანოთ თქვენი სხეული თუ რაღაც სიგარეტის მოწების თვითონ დაიზიანოს საკუთარი სხეული. ამაზე არ არის პრობლემა. აქვს უფლება თვითონ განსაზღვროს. გასაგებია, მადლობა ჩვენ სტუმრებს. საკუთრებაში არსებობს. მადლობა მერაც, მადლობა ნიკას. სახში არავინ არ უკრავს. ეს არის მისი საკუთრების უფლება და არა ჩვენი. არავინ არავის არ უკრავს. ჩვენ უარდებით. ეს არის მისი სახლი. სახში მე საკუთრობს ფულს ჩვენ. ჩვენ უნდა მივიდეთ. ფული უნდა იყოს. სადი და არამწევთა ბარში მიდით. სადი უნდა წავიდე? არ არსებობს ეს ქეობნე. საკუთრების უფლება შესაძაც. ამბობთ რომ თქვენი რესტორანია, მაგრამ მე მინდა რომ ჩვენ დიდი მადლობა რეკლამის შემდეგ იორგი ბახტურიძე თამბაქოს კონტროლის ალიანსი იქნება ჩვენი სტუმარი. მე მშვიდობები ჩვენ სტუმრებს. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ჩვენი ბოლო სტუმარია თამბაქოს კონტროლის ალიანსის ხელმძღვანელი გიორგი ბახტურიძე. ანუ გიორგი, თქვენ როგორ აღიქვით პარლამენტის გადაწყვეტილება ვადების შეცვალოს თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონპროექტში? თქვენი პოზიცია როგორია? გამარჯობა დიანა, რაც შეეხება ვადებს, რა თქმა უნდა ჩვენთვის მიუღებელი იყო ზოგიერთ შემთხვევაში ამ ვადების საკმაოდ გახანგრძლივება. ეს ეხება განსაკუთრებით საჯარო დაწესებულებებს, რომელთათვისაც ჩვენ ვითხოვდით მაგალითად წლევანდელი წლის სექტემბრიდან შესულიყო ძალაში რეგულაციები. რაც შეეხება სამასპინძლო ბიზნესს, კი ბატონო, გასაგებია, ვთქვათ, რესტორნებში და ბარებში უმჯობესია თბილ პერიოდში, მაგალითად გაზაფხულზე იყოს ეს და მისაღებია, ვთქვათ. ანუ თქვენ ეთანხმებით მაისში აი ეს არგუმენტი იყო მაისთან დაკავშირებით, რომ არა 1 იანვრიდან, არამედ მაისიდან ამოქმედდეს. კი, სამასპინძლო ბიზნესისათვის კი, იქედანაც გამომდინარე, რომ ნელ-ნელა მოსახლეობაც შეეგუოს ამ ახალ რეგულაციებს. ეს იყო, აი ამით იყო ნაკარნახევი ზუსტად ეს გადაწყვეტილება. ხოლო რაც შეეხება დანარჩენ ობიექტებს და დანარჩენ დაწესებულებებს, იქ ჩვენი აზრით წლევანდელი წლის სექტემბრიდანაც არაფერ პრობლემას არ წარმოადგენდა მისი ეს რა ვთქვათ ამოქმედება. სექტემბრიდან ამოქმედება ეს მხოლოდ ოფისებში, როგორც მივხვდი? არა, სამწუხაროდ ეხლა ვთქვათ რა მეორე მოსმენით რაც გადის კანონპროექტი, იმის მიხედვით გაისათ მაისიდან ამოქმედება ახაც რეგულაციები სამწუხაროდ. ანუ სექტემბრიდან მაშინ რა იკრძალებათ თქვენ, რას გვეტყვით?
სექტემბრიდან არაფერი რაც დღეს მოქმედებს ის იქნება რეგულაციები სექტემბრიდან კი რა ვთქვათ ნებისმიერი პერიოდიდან გაიცათ მაისამდე ჩვენ ეს თამბაქოს ინდუსტრიის ზეგავლენით ხსნით თუ მთავრობის სურვილით ბიზნეს გაუწიოს ესე ვთქვათ ანგარიში მე ვფიქრობ ორივე ამ შემთხვევაში ხა თამბაქოს ინდუსტრია ნაკლებად ალბათ არ ვიცი იმიტომ რომ სამასპინძლო ბიზნესიც იყო ამ პროცესში ჩართული შეიძლება მათი წინადადებები იყო ამ შემთხვევაში გათვალისწინებული მაგრამ მე ვამბობ რომ სხვა დანარჩენ შენობა ნაგებობებთან დაკავშირებით ალბათ თამბაქოს ინდუსტრიის მოთხოვნა იყო ეს რომ რაც შეიძლება კიდე გადაევადებინათ ამ კანონის აღსრულების მომენტები და არ არის გამორიცხული რომ თავრობამ ეს მომენტები გაითვალისწინა ამ თვალსაზრისით ეს იყო რა თქმა უნდა ჩვენთვის ამ შემთხვევაში მიუღებელია როგორც იმ სექტორის წარმომადგენლებისათვის რომლებიც წარმოადგენს საზოგადოების უმრავლეს ნაწილს რომლებიც წლების განმავლობაში ელოდება ამ კანონის მიღებას და რეალურად აღსრულების მალე დაწყებას. იცით თქვენ რა მდგომარეობა გვაქვს და პასიური მწევლობის მსხვერპლი რამდენი ადამიანია, რამდენი ადამიანი ვთქვათ გარდაიცვლება და ასე შემდგომ, ხო და აი კერძო ბიზნესის ინტერესებზე საუბრობდნენ ჩვენი სტუმრები. ჩვენი სტუმრები ბატონ გიორგი თქვენ რა არგუმენტი გაქვთ მათთვის ისინი აღარ არიან ეთერში მაგრამ აი როდესაც კერძო ბიზნესის ინტერესებით არის ეს ნაკარნახები დიახ არ მომისმენია მათი არგუმენტები და რა კომენტარი გავაკეთო მე არ ვიცი თუ მეტყვით მოკლედ რა რაზე იყო საუბარი შეიძლება ისინი ამბობენ რომ რესტორანი კერძო ფლობელობაშია კაფე და მის ფლობელს აქვს სურვილი თავად გადაწყვიტოს იქ მოაწევინოს თუ არა შემოსულ ადამიანს სიგარეტი დიანა ახლა ამ აბსურდულ აზრებზე კომენტარს ნუ გამაკეთებინეთ ამაზე მილიონჯერ ვისაუბრეთ ჩვენ და ანუ გამოდის რომ არანაირი ბიზნესი არანაირი რეგულაციის ქვეშ არ უნდა მოექცეს მათი მათ ლოგიკას თუ წავყვებით და შესაბამისად ანარქიზმისკენ მოგვიწოდებენ ისინი და ეს დრო საუკუნის წინ დამთავრდა რაზე ვსაუბრობთ ვერ ხვდები და ასეთი აზრის პოპულარიზაციას რო ეწევით არ ვიცი ხა ეგ მედია თავისუფალია თავისთავად და ნებისმიერ შეუნება გამოხატოს აზრი მაგრამ არა მე თქვენ განმარტება გთხოვეთ რაციონალიზმის პოზიციაზე. კი, რაციონალიზმის, ხო, მაგას ვამბობ, რაციონალიზმის დონეზე თუ ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, ეს არის აბსურდი და გამორიცხული. ნებისმიერი კერძო სუბიექტი, მეწარმე სუბიექტი იცავს იმ რეგულაციებს, რაც არის დაწესებული იგივე სანიტარულ ჰიგიენურ მოთხოვნებთან დაკავშირებით თუ ნებისმიერ სხვა რეგულაციებთან დაკავშირებით და ის ვალდებულია, როგორც ბიზნეს ოპერატორმა დაიცვას ქვეყანაში მოქმედი კანონები და რეგულაციები და ერთ-ერთია თამბაქოსგან თავისუფალი გარემოს რეგულაცია და ის რომ სიგარა ბარებში და კაზინოებში საკუთრება და კერძო ბიზნესი. ბატონ გიორგი, ის რომ სიგარა ბარებში და კაზინოებში დაშვებული იქნება მოწევა, ამაზე როგორი აზრი გაქვთ თქვენ? როგორია თქვენი პოზიცია? ჩვენ წინააღმდეგი ვიყავით და ეხლაც ვინარჩუნებთ ამ აზრს. ეს მე მგონი არის მაინც გარდამავალი ეტაპის ამბავი. მინდა გითხრათ, ალბათ 2-3 წლის შემდგომ გვაქვს იმედოვნება, რომ ესეც შეიცვლება და რაც შეეხება ეხა კაზინოებს და ამიმას. საერთოდ კაზინოების წინააღმდეგიც ვართ ამ შემთხვევაში, უნდა იყოს ეს განცალკევებული, ეს ცალკე თემა, რა თქმა უნდა, თამბაქოს არ ეხება, მაგრამ რაც შეეხება მოწევას, თუ კი დაშვებული იქნება იგივე კაზინოებში მოწევა, რეალურად ვერ დავიცავთ ჩვენი დასაქმებულ ადამიანებს და მე მინდა მოუწოდო იქ მყოფ ადამიანს თუ ეს კანონი შევა ძალაში ამ სახით მოუწოდებ მე ამ იქ დასაქმებულ ადამიანებს მოგმართონ ჩვენ და ჩვენ დავიცავთ მათ სამართლებრივი უფლებებს და მათთან ერთად მიმართავთ შესაბამის სასამართლოს რომ დავიცვათ კონკრეტული იქ დასაქმებული პირების უფლება ცხოვრობდეს მუშაობდეს ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო გარემოში და მათთვის მართლა არაადამიანური პირობებია ასეთ დაწესებულებებში და მე ერთი ჩემი ახლობელის ისტორია მინდა მოგიყვანოთ რომელიც დასაქმებულია ამ ბიზნესში და ფაქტიურად ყოველ მის მორიგეობაზე უწევთ სასწრაფო დახმარების გამოძახება იმის გამო რომ ამ ადამიანს ალერგია აქვს ამ ყვავილის მიმართ ასაგებია დიდი ეხლა რაც შეეხება სიგარბარებს ეხლა სიგარბარებს რაც შეეხება მათთვის დაწესდება სპეციალური სალიცენზიო პირობები და ამ სალიცენზიო პირობების დაკმაყოფილების შემთხვევაში იქნება დაშვებული ოღონდ აქ არ იქნება დაშვებული კვება იქნება მხოლოდ სიგარის მოხმარება და სიგარის მოხმარება ასაგებია აი ყოველას რომ მოუდეს რომ სიგარა ბარად გადაკეთდეს ასეთი შესაძლებლობა არ იქნება
შესაბამისად, სალიცენზიო პირებებს თუკი დააკმაყოფილებენ, რაც საკმაოდ მკაცრი იქნება, მინდა გითხრათ, ამ შემთხვევაში კი, თუმცა ჩვენ ამ გამონაკლისის წინააღმდეგი ვართ და გავაგრძელებთ ბრძოლას იმისთვის, რომ არც ერთი დახურული შენობა საზოგადოებრივი დანიშნულების არ იყოს განკუთვნილი თამბაქოსა თუ სხვა მოსაწევი საშუალებებისათვის გამოსაყენებლად. დიდი მადლობა გიორგი ბახტურიძეს, თამბაქოს კონტროლის ალიანსს წარმოადგენს, ჩვენ საუბრობდით თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონპროექტზე, სადაც ვადები არის შეცვლილი კანონპროექტის კანონად, ეს თქვა ძალას შესვლის შემდეგ მისი ამოქმედების ვადები. ჩვენ დავასრულეთ დღეს მუშაობა, დღის ამბები 4-ზე გემშვიდობებათ, თქვენ უყურებდით ტევე პირველს და უსმენდით გადაცემას რადიო მაესტროს ეთერში. ჩვენ ერთმანეთს ხვალ 2 საათზე შევხვდებით, დღეს საღამოს 8 საათზე კი თქვენთვის ნინო ჟიჟილაშვილი იმუშავებს გადაცემის პოლიტმეტრი. ნახვამდის.